დაღლილობას ვგრძნობდი, ფეხები მისივდებოდა, ხელებიც, თავის ტკივილები მქონდა. დამაწვინეს პარაზიტოლოგიურში, დამინდა სტუმრა იქაც, გამიკეთეს ანალიზები და თავისთავად მკურნალობა ჩამიტარდა და იმის მერე ერთვიანი სახლში დამინიშნეს კიდე. და 3 წელი უნდა ვიაროთ გამოკვლევებს კიდე. რომ საქონელში გაჩნდა ალბათ ეს ისი ხორებს ტიტვა ხორებს იგებდნენ, ჩემმაც ერთ-ერთმა მოიგო და იმ დროხას წველდი. და ვფიქრობ იქიდან გადამედო ხა სხვა და ალბათ ყველით. აცრები რაღაც ტარდებოდა, მაგრამ ბრუცელიოზე არა. ჩემ ძროხამ არ მოიგო ეგეთი ხო და სანამ არ გავარკვიეთ რა იყო, ნამდვილად არ ვიცოდი, მე ბრუცელიოზი მართლა არ ვიცოდი. არ ჩემი ძროხები არ აცრიდან ბრუცელიოზე. გადავწყვიტოთ, რომ აგვეღო სისხლის ანალიზი გავაკეთებინათ და დადასტურდა. Ну, აღარ დაველოდეთ ახლა, რა ხან აგვისტოდან იყო შეტყობინებები და არავინ მოგვაკითხა, ჩვენ თვითონ დავრომ დავწუნებული ყავ ჩვენ თვითონ და ჩვენ რო არ დაგმერთოთ და ჩვენ ჯანმრთელობას ვფრთხილდებოდით, მაგიტო, მაგრამ მე მაინც შემხვდა. მე თვითონ არ სადარ დამირეკია, მაგრამ დარეკეს სოფლიდან ბევრმა დარეკა. და ანუ განცხადება უნდა შემოვიდეს აუცილებლად, რომ მოვიდეთ და ავცრათო და განცხადება რო დადასტურდა უკვე თავისთავად მე უკვე დაიწყეს სიარული რომ გაიგოთ ნამდვილად იყო თუ არა მე დაიწყეს ანალიზების აღება. არც ერთიც არ შემინახია, რა აზრი ქონდა იმათ შენახვას, არ ქონდა იმათ დანარჩენებს, მაგრამ არ შემინახია. იმიტომ რომ მე შვილიშვილები მყავს, პატარა ბავშვების პატრონი ვარ და როგორც ჩემ ჯანმრთელობას, ისე იმათ ჯანმრთელობას უფრთხილდები და ასევე სხვის. ის ყველი ხო ბაზარში მიდის, ან რეალიზდება ხო იქ ვაჭარია იქ რაღაც და იმას ხო უნდა. გაჩენამდე უნდა მოვიდნენ, ყოველთვის უნდა შეიწამლოს გომურიც ის ყველაფერი, მე მგონი საქონელიც უნდა აიცრას თავის დროზე, რომ არ გაჩნდეს სოფელში ესეთი ეპიდემია. 2500 ლარიან დროხას და ჩააბარებ 1300 ლარში და 1000 ლარში რო ჩაარბა ზარალ ერ არის? არ დახმარება არ არის და არც არაფერი. მე მყავდა მაგალითად 20 სული მყავდა მეწველი დროხა. მე ხა მუშაობ სკოლაში მუშაობ. არ მუშაობ არცაც საერთოდ არანაირ შემოსავალი მე არა. დავიწყეს პინდაში 400 ლარიანი სამ 400 ლარი რა უნდა. აქედან ჩადი, ამოდი, ჭამე. 400 ლარი რა. არც არავინ დაინტერესებულა რომ ან მოსულიყო სისხლია ეღო, ან აეცრა, ან მოსულიყვნენ უბრალოდ ვეტექიმები არიან. მოდი მოსახლეობა გააფრთხილე და უთხა რომ აიღეთ სისხლი, გააკონტროლეთ. 36 წლის კაცი ვარ და არ მახსოვს მე ვიღაცა მოსულიყო და აეცრა ჩვენ სოფელში და საერთოდ რა ალბათ არავის არ აუცილებს. ხო უნდა იყოს каранტინი, რომ ჩაიკეტოს, არც ეძე გავიდეს, არც ყველი გავიდეს, რომ მოსახლეობა აქ ერთი დადიოდა ვიღაცა ვაჭარი და ისაო რა ქვია, უთხარი რომ ყველს იღებ მეთქი კიდევ და ხო, და მე ხო ცოდვა ვინც იყიდის მეთქი და მე ხარ ჭამო. აი каранტინი იყოს, აქ ვაჭარი უნდა შემოვიდეს ყველზე. არ უნდა შემოვიდეს.